მოგიწოდებთ, რომ გულწრფელად აღიაროთ, რომ საქართველო არის მრავალფეროვანი თავისი ეთნიკური და რელიგიური მოსახლეობით. მოგიწოდებთ, დაგველაპარაკოთ ჩვენს პრობლემებზე და საჭიროებებზე და გამოხვიდეთ კონტაქტზე ჩვენთან. ფორმალური შეხვედრების მიღმა მოხვიდეთ და გულწრფელად მოგვისმინოთ თუ რა მდგომარეობაში ცხოვრობთ, რა საჭიროებები და გამოწვევები გვაქვს. ჩვენ გვჭირდება სამართლიანი ინგლისური გარემო, სადაც ყველანი ვიქნებით თანასწორი და ამისთვის დაიწყონ ფიქრი და მუშაობა. მოგიწოდეთ, რომ დღის წესრიგიდან ამოიღოთ ყველა ის დისკრიმინაციული მიმართვა, რომელსაც გააზრებულად თუ გაუაზრებლად იყენებთ საუბრის დროს კონტექსტში. წლების განმავლობაში ძალიან ბევრი პრობლემა ამ რეგიონში. ამ პრობლემებზე ხურათხება მიაქციონ თავიანთი პარტიების პროგრამებში, რათა მოსახლეობაც დაინტერესებული იყოს პოლიტიკური პროცესების მიმართ. ჩვენი მოწოდება ეთნიკური უმცირესობების ხმა ისმოდეს და ჩვენი სურვილები და საჭიროებები არ იყოს უგულველყოფილი. მოვითხოვთ, ვჩანდეთ და წარმომადგენლობა გვქონდეს თქვენ საარჩევნო პროგრამებში და არა მარტო პროგრამებში, არამედ შემდგომ მოქმედებებშიც. მოვითხოვთ, რომ შექმნათ რეალური სამუშაო სივრცეები, სადაც ერთად დავსხდებით და ვიმსჯელებთ, თუ რა მეთოდებით, რა საშუალებითა და მექანიზმებით შეგვიძლია შევქმნათ საზოგადოება და სახელმწიფო, რომელიც კეთილდღეობაზე, ადამიანის ინტერესებზე იქნება დაფუძნებული. ჩვენ მოვითხოვთ, ვიყოთ ჩართული იმ საკითხებში, რომელიც უშუალოდ ჩვენ გვეხება და ჩვენი საჭიროებები ჩვენს გარეშე არ იყოს გადაწყვეტილი. მე ვითხოვ კომუნიკაციას და ზუსტი სტრატეგიას, თუ როგორ აპირებენ მუშაობას, როგორ აპირებენ ამ სიტუაციას გაუმჯობესებას პოლიტიკური პარტიები. მოვითხოვთ, რომ გვერდზე დადოთ ყველა მანიპულაცია, ყველა პოპულიზმი, ყველა დეზინფორმაცია და ტყუილი და რეალურად დაიცხოთ მუშაობა ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემებზე. მოვითხოვთ, რომ პროგრამები იყოს რეალური ნაბიჯები, პროგრამები იყოს გეგმები და არა კონკრეტული სიტყვები, რომ ჩვენ მხარს დაუჭერთ ინტეგრაციას. ჩვენ ვაცხადებთ მზადყოფნას, რომ ვითანამშრომლებთ თითოეულ პოლიტიკურ ჯგუფთან, რომელიც გულწრფელად გადაწყვეტს ჩვენთან მოსვლას, საუბარს და დისკუსიას, თუ როგორ უნდა ავაშენოთ ერთიანი, მრავალფეროვანი და კეთილდღეობაზე დაფუძნებული სახელმწიფო. დღეს როგორც არასდროს, თემი მზად არის ცვლილებებისთვის და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ხმა ისმოდეს. იმიტომ რომ სხვანაირად ინკლუზიურ გარემოს რეალურად ვერ შევქმნათ. თემი მზად არის დიალოგისთვის. პარტიების მოსასმენად და სამართლიანი პოლიტიკურ პროცესებში ჩართულობისთვის. აზერბაიჯანული თემი მზად არის ცვლილებისთვის, კომუნიკაციისთვის. და თუ ნახავენ მეორე მხრიდანაც ამ უძრფელი მუშაობის სურვილს, მხარს დასაჭერადაც მზად არიან. მზად ვართ, რომ ერთად თავაშენთ ქვეყანას.